ცის პიკვირის ბოლოს ბოიკოტის გასაგრძელებლად ხელიდან თავარი არგუმენტი გამოეცალა. პარალელური დათვის შედეგები ცესკოს შედეგების თითქმის იდენტურია. რადიკალების თავდასხმის ობიექტი ახლა სამართლიანი არჩევნებია. ის ორგანიზაცია, რომლის ხმის პარალელური დათვის საფუძველზეც ამტკიცებდნენ, რომ არჩევნები გაყავდა, მონაცემები შეიცვალა, თუმცა არ იცვლება ოპოზიციის დესტრუქციული ნაწილი სტრატეგია და ქართველი ხალხის დაცინვა. უმანდატო პოლიტიკოსებმა მანდატებზე უარითქეს, მანდატიანები კი მათი შიშით ამდრომდე ფიქრობენ, როგორ დააღწიონ თავი პოლიტიკურ შანტაჟს და დაიწყონ პოლიტიკური სვლა სწორი გზით. სამართლიანი არჩევნების მძიმე სიმართლე ნახეთ შორენა ხვიჩიას რეპორტაჟში. ათას 1995 წელს კონსტიტუციის მიღების შემდეგ ეს პარლამენტის პირველი მოწვევა. პირველი სხდომა არჩევნების შემდეგ, სადაც ახალი პარლამენტი და პრეზიდენტი აირჩიეს და რომელსაც ბევრი რამ უნდა შეეცვალა ქვეყნის ცხოვრებაში. ახალ პოლიტიკურ ცხოვრებას ამ პერიოდში სიახლეები მოჰყვა სამოქალაქო სექტორშიც და შეიქმნა პირველი სამოქალაქო მონიტორინგის პლატფორმაც, რომელმაც საარჩევნო პროცესებზე დაკვირვება დაიწყო. ეს იყო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნები. ის 1995 წლიდან საქმიანობს და ბოლო 9 არჩევნებზე ხმების პარალელური დათვლაც დაიწყო. სამართლიანი საარჩევნო გარემოს უზრუნველყოფისთვის აუცილებელია ვიცოდეთ. უკვე ტრადიციად იქცა, რომ საქართველოში არჩევნების ლეგიტიმაციის საზომი სწორედ სამართლიანი არჩევნების პარალელური დათვლის მონაცემებია. თუ ის დაემთხვა ცესკოს შედეგებს, მაშინ არჩევნების ლეგიტიმურობაში ეჭვი არავის შეაქვს. მაგრამ თუ ცდომილება გამოვლინდა, ეს პოლიტიკური პარტიებისთვის სიგნალია, რომ არჩევნები გაყალბდა. სამართლიანი არჩევნები, იგივე ისვედი, ყველა არჩევნების შედეგების გამოცხადების შემდეგ ყურადღების ცენტრშია. მაგალითად, 2003 წელს საარჩევნო კომისიისა და ამ ორგანიზაციის დათვლის მონაცემები მნიშვნელოვნად აცდა ერთმანეთს. შედეგი გვახსოვს: პროტესტი და რევოლუცია. ღვთისა და ერის წინაშე ბრძოლა. 2012 წელს, როდესაც სააკაშვილის ხელისუფლება 1 ოქტომბრის არჩევნებში დამარცხდა, მან იმდრომდე არ აღიარა წაგება, ვიდრე ისფედის პარალელური დათვლის შედეგებიც არ დაიდო. პივიტი და ცესკოს მონაცემები დაემთხვა. ამიტომ და ასევე სხვა ფაქტორების გათვალისწინებითაც ნაციონალური მოძრაობა იძულებული გახდა ხელისუფლება გადაეპარებინა. ცესკოსა და სამართლიანი არჩევნების მონაცემები დაემთხვა 2016-ში. შესაბამისად, არჩევნების ლეგიტიმურობაზე მაშინ კითხვა არავის დაუსვამს. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები წინა ორისგან იმით განსხვავდებოდა, რომ სამართლიანმა არჩევნებმა ჯერ ცესკოსგან განსხვავებული მონაცემები გამოაქვეყნა. დაახლოებით თვენახევრის შემდეგ კი თქვა, რომ დათვლაში შეცდომა დაუშვა და ახალი შედეგი დადო, რომელიც უკვე ფაქტობრივად იდეალურად ემთხვევა ცესკოს მიერ გამოქვეყნებულ მონაცემებს. თუმცა ამას ასე მარტივად არ ჩაუვლია. დავიწყოთ ისევ თავიდან. 2020 წლის 1 ნოემბერს ისფედმა დადო მონაცემები, რაც მნიშვნელოვნად აცდენილია ცესკოს მიერ დათვლილ ხმებს. ეს რა თქმა უნდა მთავარი არგუმენტი გახდა ოპოზიციისთვის და მათი გულშემატკივრებისთვის იმის სამტკიცებლად, რომ არჩევნები გაყალბდა. მათ შორის, ვინც სამართლიანი არჩევნების მონაცემებზე დაყრდნობით გაყალბების შესახებ წერდა, იყო მოძრაობა სირცხვილია და სახალხო დამცველიც. ხმების პარალელური დათვლის შედეგები, რომლებიც ეფუძნება რეალურ მტკიცებულებას და უბანზე გამოვლენილ შედეგებს, არის ცდომილებაში ცესკოს მიერ ოფიციალურ გამოცხადებულ შედეგებთან. სულ მცირე ცესკოს აქვს ვალდებულება, რომ პასუხი, დასაბუთებული პასუხი გასცეს ამ შეკითხვებს, რატომ განსხვავდება შედეგები. ისფედმა დადო დასკვნა, სადაც შავი თეთრზე წერია, რომ 8%-ში პროტოკოლების ისეთი არევა მოხდა, რასაც შეიძლება და 4%-ამდე ცდომილება გამოეწია. იყო შემთხვევები, როდესაც ისფედის მონაწილეობით ხმების გადათვლაც მოითხოვეს. ცესკოს და ისფედის მონაცემებს შორის სხვაობა განსაზღვრავს, ვის ხელში იქნება ხელისუფლებაო და მადლობა რომ არსებობთო, წერდა ნიკო გვარამია და არამხოლოდ წერდა. და კიდევ ერთი და ყველაზე მნიშვნელოვანი და მიუკერძოებელი წყაროთი ეს დადასტურდა. მოდით ნახოთ პარალელური დათვლის შედეგების დროს რა გამოაცხადა ყველაზე უფრო მნიშვნელოვანმა ორგანიზაციამ საარჩევნო დაკვირვების კუთხით საქართველოში, ისფედ საქართველომ. 45.8% დავთვალე მე, თქვა ისფედმა. საიდან მოიტანა
ცესკომ 48.3% ამას ვერ ვადგენ, იმიტომ რომ ამ გაყალბებული ოქმებითაც კი ეს არაფრით არ გამოდის. მის სოციალურ და საჯარო სივრცეში პარალელური დათვლის შედეგები გახდა მთავარი განმსაზღვრელი და საფუძველი ყველა განცხადების. თუმცა ეს იყო იმ დრომდე, ვიდრე ისფედი განაცხადებდა, რომ შეცდომით საარჩევნო სუბიექტების მიერ მიღებულ ხმებთან ერთად ბათილი ბიულეტენებიც დაითვალეს, რისი გასწორების შედეგადაც პროცენტული მაჩვენებელი შეიცვალა. Და აღნიშნული სხვაობა გავლენას არ ახდენს არც ერთი საარჩევნო სუბიექტის მიერ მიღებული მანდატების რაოდენობაზე. ძალიან მნიშვნელოვანია ბუნებრივია პივიტის დაზუსტება, რატომ? იმიტომ რომ სწორედ პივიტის, ანუ პარალელური ხმის დათვლას დააფუძნა რადიკალურმა ოპოზიციამ თავისი მტკიცება არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით. დღეს, როდესაც უკვე ერთმანეთს დაემთხვა იმედის და ცესკოს მონაცემები, ყველაფერი არის ცხადზე. უცხადესი შესაბამისად რადიკალურ ოპოზიციას თავზე ჩამოინგრა ის მთავარი საყრდენი, რომელიც, ასე ვთქვათ, გამოიყენებოდა არჩევნების გაყალბებაზე საუბრისათვის. პივიტის და ცესკოს მონაცემების დამთხოვამ, ანუ სამართლიანი არჩევნების მიერ გაკეთებულმა ჩასწორებამ, ამ ორგანიზაციას ოპოზიციის რადიკალური ნაწილის რისხვა მოუტანა, რადგან ახლა უკვე ვეღარ იტყვიან პარალელური დათვლის შედეგებზე და ყნობით, რომ არჩევნები გაყალბდა. ოპოზიცია ახლა ამბობს, რომ ყველა არასამთავრობო ერთი მამის გაკეთებულია, მაშინ როდესაც ჯერ კიდევ ერთი კვირის წინ დოკუმენტში წერდნენ, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე უნდა გადადგეს და შეიცვალოს სამი არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ ნომინირებული პირებით. ამ სანდო არასამთავრობოებად კი საია გამჭვირვალობა და სამართლიანი არჩევნები დაასახელეს. როგორც ჩანს, იცოდნენ წინასწარ ამის შესახებ, ან უკანონო მიყარვადებით, ან ზეწოლით, ან რაიმე სხვა ფორმით. როგორ გაიგო კოლბახიძემ, დინარაძემ, ისფედის 1%-იანი თუ 2%-იანი ცდომილების შესახებ? როდის შეიტყვეს ამის შესახებ? რამდენი ხანია იციან, რომ თუ ეს შეცდომა მოხდა, ეს შეცდომა არის და რატო დაჭირდა ამას 40 დღე? არჩევნების შემდეგ, არჩევნებიდან 41 დღის შემდეგ ამ მონაცემების ცვლილება მიანიშნებს მხოლოდ და მხოლოდ ერთ რაღაცაზე, რომ ქართული ოცნება ძალიან ცუდად აფათურებს ხელს არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობაში. უცებ გაუჩნდათ ეჭვები ამ დრომდე მათთვის სანდო ორგანიზაციის მიუკერძოებლობასთან დაკავშირებით. გამოიკვეთა რამდენიმე ვერსიაც. თითქოს ისფედი და ქართული ოცნება გარიგდნენ, ან თითქოს ოცნება არასამთავრობო ორგანიზაციაზე ზეწოლას ახდენს. ვიდრე დეტალებში გაერკვევით, ჯერ ვნახოთ, რას ამბობს ზეწოლასთან დაკავშირებით თავად ისფედის ხელმძღვანელი. თანამშრომლებზე საერთოდ გამორიცხული, ამიტომ გადაწყვეტილების მიღები ორგანიზაციაში მე ვარ და შესაბამისად ჩემთან არანაირ კომუნიკაცია ვინმეს რაღაც ზეწოლის მოხდენის მიზნით არ ქონია. ოპოზიცია ზეწოლაზე ალაპარაკდა მას შემდეგ, რაც ისფედმა მონაცემებში მათთვის არახელსაყრელი შესწორება შეიტანა. თუმცა მათგან დაზუსტებას ბევრად ადრე ითხოვდა ქართული ოცნება. პარალელური დათვლის შედეგების გამოქვეყნებიდან ორ დღეში მამუკამ დინარაძემ ამ ბრიფინგზე ისფედს მოუწოდა და ესახელებინა უბნები, სადაც ცესკოს მონაცემებთან ასდენა აღმოაჩინეს. ორგანიზაციას მისთვის მაშინ პასუხი არ გაუცია. 10 ნოემბერს უკვე მე პირადად და ასევე მამუკამ დინარაძემ ჩავატარეთ ბრიფინგი, სადაც სხვადასხვა რიცხვების ანალიზთან დაკავშირებით იმ საკითხებზე უკვე პრინციპში ამოიწურა დისკუსია ბათილ ბიულეტენებზე და ასე შემდეგ, სადაც დავადასტურეთ, რომ ეს ბრალდებები იყო უსაფუძვლო. იქვე ჰქონდა ცხრილი გამოყვანილი, რომლითაც ამასობაში დავფიქრდით, რა ეს სხვაობა საიდან მოდიოდა. ვივარაუდეთ, რომ ეს შეიძლება ყოფილიყო იქიდან გამომდინარე, რომ ბათილი ბიულეტენებიც ჰქონდა მითვლილი სამართლიან არჩევნებს საკუთარ ფორმულაში. და ვაჩვენეთ იმ 10 ნოემბრის პრესკონფერენციაზე, რომ თუკი ამ ბათილ ბიულეტენებს გამოვაკლებდით, ჯდებოდა ერთი ერთზე ცესკოს შედეგებთან. ამ საჯარო მიმართვის შემდეგ შალვა პაპუაშვილი და ქართული ოცნების კიდევ ორი წარმომადგენელი ონლაინ რეჟიმში ესაუბრა ისფედის ხელმძღვანელს, რომელსაც თავისი ეჭვები გაუზიარეს ბათილ ბიულეტენებთან დაკავშირებით, რაზეც პაპუაშვილის თქმით მიიღეს პასუხი, რომ ორგანიზაცია დარწმუნებულია თავისი შედეგების სისწორეში. მოგვიანებით 9 დეკემბერს ირაკლი კობახიძე, როდესაც ოპოზიციასთან მოლაპარაკების პროცესსა და ოპონენტების მხრიდან დესტრუქციაზე საუბრობდა, კიდევ ერთხელ ახსენა სამართლიანი არჩევნების პარალელური ურდათვლაში აღმოჩენილი ხარვეზები. დასავლურ ინსტიტუტებზე თადასხმის კიდევ ერთი გამოვლენა იყო რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლების მიერ ამერიკულ ევროპული მხარდაჭერით მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციის სამართლიანი არჩევნების ეგიდით ჩატარებული პარალელური ხმის დათვლის შედეგების უხეში მანიპულაცია, რაც მათი მხრიდან რევოლუციური სცენარის მთავარ საყრდენად იყო მოაზრებული.
ეს განცხადება ერთი მხრივ საზოგადოების შეცდომაში შეყვანას და ორგანიზაციის დისკრედიტაციას ისახავს მიზნად და მეორე მხრივ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებული მნიშვნელოვანი და უფრო პრობლემური საკითხებიდან ყურადღების გადატანის მცდელობას ემსახურება. სამართლიანმა არჩევნებმა ჩაატარა ხმების პარალელური დათვლის მრავალშრიანი აუდიტი და დაიწყო შუალედური ანგარიშის მომზადება, რომელშიც წარმოდგენილი იქნება ინფორმაცია როგორც პივიტის აუდიტის შედეგების, ისე 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების ძირითადი მიგნებების შესახებ. ოცნებამ სამართლიან არჩევნებს დამატებითი მონაცემების გამოქვეყნება სთხოვა, რომელთაც უნდა დადგენილიყო სხვაობის მიზეზი, თუმცა ისევ უარი მიიღეს. 17 ნოემბერს შევხვდით სამართლიან არჩევნებს და მეორე დღეს ქონდა ასევე ონლაინ შეხვედრა საქართველოსში აკრედიტებულ 15 ელჩთან და ნუ სხვა საკითხებთან ერთად, რომელიც არჩევნებს შეჯამებას და სხვა ამ რიცხვებს შეეხებოდა, მათ შორის ვესაუბრეთ პარალელურ დათვლასთან დაკავშირებით ჩვენ ეჭვებზე, იმ ხარვესთან დაკავშირებით. დაინტერესდნენ ისინი. შემდეგ ქონდა რამდენიმე დღის წინ 8 დეკემბერს მე პირადად მონაცემებას ვიღებდი საერთაშორისო კონფერენციაში, ესეც ონლაინ რეჟიმში იყო. იმ პანელურ დისკუსიაზეც კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვირო, ჩვენ ეჭვები გაგვაჩნდა პარალელურ დათვლის შედეგების ნამდვილობასთან დაკავშირებით და გამოთქვი იქვე ჩვენი მწუხარება, რომ არასაჯაროებდა სამართლიანი არჩევნები უბნების დასახელებებს ან სრულ სიას და იქვე კიდე ერთხელ სამართლიანი არჩევნება დაადასტურა, ყველაფერი სწორი იყო, არაფერი შეცდომა არ იყო, თუმცა როგორც აღმოჩნდა ერთ დღეში მათ მერე შემდეგ განაცხადეს, რომ აუდიტი ჩაატარეს და ამ აუდიტმა აჩვენა ხარვეზი დათვლის ფორმულაში. ამჯერად კითხვა ისაა, რატომ გამოჩნდა დათვლის ფორმულაში ხარვეზი ახლა, როცა წლების განმავლობაში ეს პრობლემა არ ყოფილა. სამართლიან არჩევნებში ამბობენ, რომ მიზეზებს იკვლევენ, თუმცა ვითარების გარკვევამდეც ფაქტი ფაქტად რჩება. ორი მონაცემი, რომელიც არჩევნების ლეგიტიმურობის ტესტია, ერთმანეთს ემთხვევა. თუმცა ოპოზიციის რადიკალური ფრთა ამ მოცემულობის მიღებაზე უარს ამბობს, რადგან ნაციონალური მოძრაობა, როგორც 2012-ში და 16-ში ისფედის შედეგებს ახლაც ელოდა იმ იმედით, რომ ცესკოს და პივიტის მონაცემები არ დაემთხვეოდა და ასეთ შემთხვევაში რევოლუციური სცენარით განაგრძობდა მოქმედებას. სცენარი, რომელიც ერთადერთ რუსულ სახელმწიფოს და რუსულ ინტერესებს ემსახურება და ძალიან დიდი სამწუხარო რეალობის წინაშე ამოჩნდით ჩვენ, რომ ოპოზიციის სპექტრის ძალიან დიდი ნაწილი სწორედ ამ რუსულ სცენარში ჯდება და აკეთებენ ყველაფერს იმისათვის, რომ არეულობა გამოიწვიონ საქართველოში. აქ მოხდა კიდე მეორე საოცრება, შეიძლება ითქვას, რაც ჩვენ ქართული პოლიტიკის უცნაურობად და პარადოქსად არ უნდა მივიჩნიოთ, ვინაიდან ამ ყველაფრის და მიუხედავად ოპოზიციამ კიდე ახალი ბრალდებები წააყენა და გააკრიტიკა ISFED-ი და მათ იმის მაგროთ, რომ ოპოზიციას უპასუხონ ამ კრიტიკაზე, ისევ და ისევ ხელისუფლებისკენ მოტრიალდნენ და კიდევ ერთი უცნაურობა მივიღეთ. ანუ აღიარეს ერთ ხის შეცდომა, რომლის თანახმადაც არჩევნების ლეგიტიმაციას და თქვათ ინხმების რაოდენობას არათუ საფრთხემუქრება, უბრალოდ კიდევ ერთხელ დაზუსტა და შეიძლება ითქვას სერტილი დაესვა და ეს ორგანიზაცია და მათ წარმოადგენები ახლა პირიქით ოპოზიციას კი არ პასუხობენ იმ კრიტიკის და ლაფისთვის, რაც მათ წინამდე ისროლეს, პირიქით შეიძლება ითქვას ქართულოსებას ესმიან თავს. ალეკო საღამშვიდობის. რევოლუციური სცენარების განხილვა, რომ შიგნით აქტიურად მიდიოდა, ამაზე ცოტა ხნის წინ იმ ოპოზიციონერებმაც დაიწყეს ლაპარაკი, რომელთაც მასში მონაწილეობა არ უნდათ. უსინ ისო იყო ყოველ ოპოზიციის შეკრებაზე ლელოში ჩხუბი ქონდა ამაზე სათითაოდ ვეტყვით პასუხებს რა არის მეორე სცენარი არავინ არ შევდივართ პარლამენტში არც ერთი ოპოზიციონერი დგავართ ქუჩაში ერთ-ერთმა თქვა რომ ხალხი გამოვა ქუჩაში გაზაფხულზე იმიტომ რომ ყელში ამოდის ეს ანუ რევოლუცია გინდათ მეთქი ზოგმა თქვა გვინდაო მე ვარ მტერი რევოლუციის ამ ქვეყანას რევოლუცია გადატრიალება და ჯანჯღარი არ ჭირდება ევოლუცია ჭირდება ალეკო ელისაშვილი იმ ჯგუფსაც ასახელებს ვისაც პროცესის მოლაპარაკების გზით წაყვანა არაწყობს ნაცმოძრაობის განაყოფი ევროპული საქართველო ბადონის ის ხო სამწუხაროა მისი არჩევანია რომ ოპოზიციის რიგებში აღარ ირიცხებოდეს. ყველა პროცესს ყავს თავის იუდა და შეუძლია ეს მძიმე ტვირთი იტვირთოს ეს მისი ჯვარია. ალეკო ელისაშვილს ამაზე პასუხის გაცემის საშუალება ჯერ არ ქონია, თუმცა ჯერ არც მისი კითხვებისთვის გაუციათ პასუხი რადიკალური ფრთის წარმომადგენლებს. თუ მოლაპარაკებების გაგრძელება და უკეთესი საარჩევნო გარემო უნდათ, რატომ იწყებენ პროცედურებს ფორმალურად, მაგრამ მაინც მანდატების დასათმობად და როგორ თმობენ მანდატებს, რომელიც ბოკერიას და უგულავას საერთოდ არ მიუღიათ?
იმედის სკვირის პოლიტიკური ბლოკის ჟურნალისტი შორნა ხუჩია გვერდება თავის საინტერესო მიმოხილვით ახლა პირდაპირ ერთერთან მასთან გავაგზავნებ საუბარს. ძალიან საინტერესო ამომწურავი რეპორტაჟი იყო, მაგრამ მოდი გავაგზავნოთ ამ მიმართულებით საუბარი, იმიტომ რომ თავად სამართლიანი არჩევნების ხელმძღვანელი ამბობს, რომ აქ არაფერი განსაკუთრებული არ ყოფილა, ცირედით დაკორექტირდა, რეალური სურათი არ შეუცვლია და რატომ ატყდა ასეთი ხმაური და სკანდალი, მისთვის გაუგებარია, რომელსაც სხვათაშორის გუშინ დღის პირველი ნახევარი სრულიად მედია ვეძებდით. ამან ძალიან ბევრი რამე შეცვალა, გამოჩნდა ჯერ ერთი იმ კომენტარებიდანაც უკვე მოვისმინეთ რეპორტაჟში, იმიტომ რომ მანამდე სულ სხვანაირად ლაპარაკობდნენ, იყენებდნენ ოპოზიციის ერთი ნაწილი წარმომადგენლები ისვედის ამ მონაცემებს, რომელიც იყო მანამდე გუშინწილდელ დღემდე ცნობილი და უკვე სულ სხვანაირი გახდა მათი დამოკიდებულება ამ არასამთავრობო ორგანიზაციის მართავად. საინტერესოა, რომ ეს თემა, როგორც უკვე მოვისმინეთ, იყო ამ თემით იყო დაინტერესებული მართველი გუნდი მოყოლებული 3 ნოემბრიდან, ორი დღის შემდეგ, რაც გამოქვეყნა პარალელური დათვლის შედეგები და ითხოვდნენ ახსნას იმასთან დაკავშირებით, რამ გამოიწვია ეს აცდენა ცესკოს მონაცემებთან და ხომ არ იყო რამე ხარვეზი, ნუ როგორც იცით, როგორც მოისმინეთ ეს ინფორმაცია ვერ მიიღეს. საერთაშორისო ირაკლი კობახიძემ საერთაშორისო პარტნიორებს გადაუხადა მადლობა. როგორც ჩანს, ქვეყნის შიგნით ან უშუალოდ ამ კონკრეტულ ორგანიზაციასთან, ძალიან ავტორიტეტულ ორგანიზაციასთან, ესე პირდაპირი კომუნიკაცია საკმარისი ვერაა. სხვადასხვა პლატფორმაზე იყო შეხვედრები და მიაწოდეს ინფორმაცია და ჩვენ როგორც ვიცით, ერთ-ერთ ბოლო რაუნდის დროსაც დაისვა ელჩებთან მოლაპარაკებების დროს ოპოზიციას და ხელისუფლებაშორის რომ არის იმ მოლაპარაკებებზე ეს საკითხი წუხილი გამოთქვეს მართველი გუნდის წარმომადგენლებმა იმასთან დაკავშირებით, რომ ვერ ხერხდება დადგენა, რატომ არის ეს ხარვეზი ამ პარალელურ დათვლაში, თუმცა საბოლოოდ გაირკვა სიმართლე და ამან ძალიან ბევრი რამ შეცვალა. შეცვალა მათ შორის ოპოზიციის რიტორიკაში, შეცვალა განწყობაში, შეცვალა მიდგომაში, თუ ვინმე ეჭვიეპარებოდა იმასთან დაკავშირებით, რომ რატომ არის აცდენა ასეთი ავტორიტეტულ ორგანიზაციის პარალელურ დათვლასთან ცესკოს მონაცემები, ახლა ეს კითხვა აბსოლუტურად არის მოხდილი. შეცვლის თუ არა, დაუშვათ იმ რეალობას, რომლის წინაშეც ახლა მეათე მოწვევის პარლამენტი არის. ნახეთ ხომ, მხოლოდ უმრავლესობა 9 სუბიექტიდან მხოლოდ ერთი პარტია იყო შესული საკანონმდებლო ორგანოში პირველ დღეს და იქვე ახლოს, როგორც ჩვენ გაცემის ანონსში ჰქონდა სტენდაპი ჩაწერილი, ხო? ძალიან ახლოსო გადაინაცვლეს მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში. ანუ ამას გადახედავენ თუ მაინც არ გადახედავენ? აი, რადიკალურ ფასად გულისხმობ და არა კონსტრუქციულ ოპოზიციას. ეს მეტილას დამოკიდებული იქნება მოლაპარაკებების პროცესზე, რომელსაც არ დატოვებს ოპოზიციის ყოველ შემთხვევაში ძირითადი ნაწილი, არა რადიკალური ნაწილი, ან ვინც არ დაემორჩილება ეგრეთ წოდებულ ბულინგს ამ რადიკალური ნაწილისა. ირაკლი კობახიძეს ვკითხე ამასთან დაკავშირებით, რამე შეცვალა თუ არა ოპოზიციის სასტარტო პოზიციებში, თუნდაც ამ მოლაპარაკებების პროცესში, აი ამ აღმოჩენამ სამართლიანი არჩევნების, მან თქვა, რომ აბსოლუტურად, რაც უკვე ვთქვით, მოიხსნა დღის წესრიგიდან, როგორც მანამდე არ იყო, აბსოლუტურად ახლა უკვე არალოგიკურია მოთხოვნა ახალი არჩევნებისა, თუმცა ხელისუფლება მზად არის, რომ განაგრძოს საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით საუბარი ოპოზიციასთან და ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ოპოზიციის იმ ნაწილისთვის, რომლებიც დიდი იმედით ელოდებიან მოლაპარაკებების პროცესის დასრულებას. შეგვიძლია მოვისმინოთ ირაკლი კობახიძის კომენტარი. საუბარი იყო გაღალბებაზე და ამას აფუძნებდნენ რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები ამ მტკიცებას. პივიტის აქედან გამომდინარე, მათი პოზიციები არის ბუნებრივია ფუნდამენტურად შერყეული. დღეს უკვე ცხადია, რომ ცესკოს არაფერი არ გაუყალბებია. აქედან გამომდინარე, მათ აღარ აქვთ ის საყრდენი, რასაც იყენებდნენ თუნდაც ამ მოლაპარაკებების პროცესში. ამის მიუხედავად, ჩვენ მაინც მზად ვართ, რომ გავაგრძელოთ დისკუსია საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებით. ჩვენი მხრიდან ეს არ იქნება დათმობა. ჩვენ მით უმეტეს რადიკალური ოპოზიციის მიმართ არაფერი არ გვაქვს დასათმობი. ჩვენ უბრალოდ მზად ვართ, გავაგრძელოთ მსჯელობა იმასთან დაკავშირებით, თუ რა კუთხით არის საარჩევნო კანონმდებლობის გაუმჯობესება მიზანშეწონილი იმისათვის, რომ კიდე უფრო გაჯანსაღდეს ჩვენს ქვეყანაში დემოკრატიული პროცესი. ჩვენ რეალურად ოპოზიციის განზრახვა არის ძალიან პრიმიტიული, რომ თითქოს მსოფლიო ნახოს ცარიელი სუდომათა დარბაზი მხოლოდ ერთი პარტიით და არა ლეგიტიმური შედეგი არჩევნების. მაგრამ რეალურად სრულიად ცივილიზებულმა სამყარომ გამოუცხადა მხარდაჭერა არჩევნებს,
გადაცემის მთელი პირველი ნაწილი ამას ეძღვნებოდა. ხო, ყველა გზავნილი ასეთია, რომ დემოკრატიული პრინციპი მივიდნენ ელჩები და ამის გამო შემდეგ დიდი საყვედური რბილად რო ვთქვათ მიიღეს ზოგიერთი ოპოზიციონერისგან. კი. მე გაცემს და მეორე ნაწილში ასევე აღვნიშნე, რომ აი ამ რეალობის წინაშე ვართ ქვეყანაში დღეს და რატომ დასცინის ოპოზიციის დიდი ნაწილი თავის ამომრჩევალს. რეალურად არ აქვთ მანდატები და ამბობენ და თქვეს, სადაც ჩვენც იყავი მისული, რომ მანდატებზე უარი თქვეს. ვისაც აქვს მანდატი, მას შეაქტენენ ზეწოლას და ამბობენ, რომ ისინი იქნებიან მოღალატეები, თუ შევლენ პარლამენტში და არ დადგებიან მათ გვერდით. ანუ გიგა ბოკერია, რომელიც დარჩა პარლამენტს მიღმა. ნინო ბურჯანაძე, რომელიც ვერ შედის პარლამენტში და კიდე ბევრი, ხო? ძირითადად აქტიურობენ ეს პოლიტიკოსები და არა ისინი, რომლებიც რეალურად მანდატებით უკვე მზად არიან და ადრე თუ გვიან შესაძლოა ხა თუ რა თქმა უნდა რეალობას გაუსწორებენ თვალს, ისინი აღმოჩნდებიან საკანონმდებლო. ბევრი მიზანი, როგორც კონტურები გამოიკვეთა, სწორედ ეს არის, რომ მიაღწიონ ისეთ შეთანხმებას ქართულ ოცნებასთან, ქართული ოცნებაც მოწადინებულია თავის მხრივ ამისთვის, რომ საბოლოოდ ისინი შევიდნენ პარლამენტში. იმიტომ რომ ეს არის მათი მიზანი, დიდი ნაწილის. თუმცა ჯერჯერობით ყველა, როგორც ალეკოელისაშვილი ამბობს, ყველა ვერ ბედავს ამის ხმამაღლად ქმას. ეს თვითონ გაბედა და მოუწყეს კიდეც ბულინგი იმ ადამიანებმა, იმ ჯგუფმა, რადიკალებმა, რომელიც გამოაშკარავებაც სცადა ალეკოელისაშვილმა. სწორედ მან ახსენა ეს თემა, რომ მანდატებს თმობენ თითქოს ის ადამიანები, რომლებსაც საერთოდ არ აქვთ მანდატები და მანდატიანებს აბულიგებენ და სურთრო პარლამენტიდან გამოიყვანონ. ქართული პოლიტიკის პარადოქსია. თუმცა აი მაგალითად 2008 წელი, ხო, საიდანაც ახლა თითქოს ცდილობენ, რომ მაგალითი აიღონ, მანდატები დაჭრეს დემონსტრაციულად და არ შევიდნენ, ხო, პარლამენტში. აი ის პოლიტიკა კოსებ მაგალითად უმრავლესობა, ვისთანაც აი პირადი საუბარი ქონია, ყოველას უთქვამს, რომ მაშინ დასრულდნენ ისინი პოლიტიკურად და პოლიტიკური მომავალი აი მაშინ დაასრულეს, დაუსვეს წერტილი, როდესაც უარი თქვა საკანონმდებლო ორგანოში. შესაძლოა ვინაიდან მაშინ რომ ოპოზიცია ყოფილიყო პარლამენტში, ის ოპოზიცია რომელიც გარეთ დარჩა, ხო, მიხელ სააკაშვილი ესე ცალკარში არ ითამაშებდა და არ დაწერდა და არ მოიგებდა ყველა იმ კანონს, რომელიც კანონით იქნა მიღებული და დამღუპველი აღმოჩნდა ჩვენი ქვეყნისთვის. მე მინდა ახლა გაჩვენო ფოტო, იმიტომ რომ ოპოზიცია აპელირებს, ხო, ძირითადად ერთპარტიული პარლამენტი, ერთპარტიული პარლამენტი, მეათე მოწვევის. ორი კადრი არის. ეს არის მეცხრე მოწვევის პარლამენტის კადრი და ეს არის მეათე მოწვევის პარლამენტის კადრი. აი თუ ეხლა შენ როგორც საპარლამენტო ჟურნალისტი ატყობ რაიმე განსხვავებას და მე და მარტო მაგითხები განსხვავებას და ახალი დეპუტატებით კიდევ, თორემ სხვა შემთხვევაში მე მახსოვს, როცა დავდიოდი ხოლმე პარლამენტში, არც ერთ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას არ ესწრებოდა ხოლმე ოპოზიციის წარმომადგენლობა. უფრო ახლო ხედი თუ აჩვენოთ ეკრანზე ჩვენს მაყურებელს ეს ფოტო. რეალურად აი არანაირი განსხვავება არ არის, თუ არ ცნობ მართლაც დეპუტატებს. შესაძლებელი. მადლობა. აი ეს არის ორი კადრი, ხო? მეცხრე მოწვევის პარლამენტი და მეათე მოწვევის პარლამენტი. ანუ არც იქ არის ოპოზიცია და არც პარასკევს იყო. სულ ბოიკოტის რეჟიმში იყვნენ და ყველა მნიშვნელოვანი კანონპროექტი, აი ამ მიმართულებით ჩვენ ბევრჯერ ქონია რეპორტაჟი, როდესაც არ მიუღიათ მონაწილეობა. საერთაშორის იყო ეს სიტუაციები და ხშირად იყო მათ შორის საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით, როცა თვითონ იყვნენ ინიციატორები, თვითონ უნდოდათ რაღაცის მიღება, მაგრამ საბოლოოდ, როდესაც მიდიოდა კენჭისყრის დღემდე ან თუნდაც განხილვამდე საქმე, ისინი უცბად აღმოჩნდებოდნენ ხოლმე ბოიკოტის რეჟიმში და ეს ორი პარტია, ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო, ყოველთვის რაღაც ერთმანეთზე არიან ხოლმე გადაბმულები. აი ნახოთ ეხლა როგორ მოახერხებენ თუ არა ერთმანეთისგან დაცილებას. აი ამ სიტუაციაში ახლა რასაც ვხედავთ, უფრო მეტად ჩანს, რომ მოწადინებულია ევროპული საქართველო, ნაკლებად არის მოწადინებული შესვლაზე. მადლობა შორინა საინტერესო ანალიზისთვის, დაგემშვიდობები. მე კი ამავე მიმართულებით გავაგრძელებ საუბარს. ახლა მიხელ სააკაშვილის ცოდვები უნდა შევახსენო პოლიტიკური